طيب ماكس فيبرს აქვს ერთი თეორია რომ კაპიტალიზტური სული და ფულის დაგროვების ეს პრიმატი გაჩნდა პროტესტანტული ეთიკიდან, ანუ რელიგიის შედეგია და არა პირიქით. რელიგია კი არაა კაპიტალიზმის შედეგი. რელიგია კი არაა ეკონომიკური ურთიერთობის შედეგი. ანუ რელიგიის გარკვეული ფორმა, ტიპიური რაღაც ფორმა პურიტანული ქრისტიანობის გაჩნდა მიზეზი რამაც ჩამოყალიბა კაპიტალისტური ეთიკა. მაქს ვებერი ფიქრობს ასეთ რაღაცას. პროტესტანტულ ხედვაში მადლი აა არის ერთადერთი შენი ხსნელი. შენ ძალით ხომ თავს ვერი ხსნი. ამიტომ მარტო ღმერთის მადრი თუ გიხსნის, რა არის ის ნიშანი, რომ შენ შეიძლება ჩათვალო რომ მადლის ქეშაوار. და ამ პურიტანისტულ ზოგიერთ სექტაში გაჩნდა ეგეთი იდეა რომ შენ თუ ბიზნეს წარმატება გაქვს და ფულს აკეთებ, ესე იგი ესა გარეგნული ნიშანი იმისი რომ ღმერთმა შენ აიერჩია გადასარჩენა. და თუ პირიქით ლუზერი ხარ და ხელმოცარული, ესე იგი ღმერთმა შენ აიერჩია დასახუპაოთ. ორმაგი პრედესტინაციის თეორია, კალვინისტური თეორია, სადაც უნდა იწოდო რომ ღმერთისგანაა ყველაფერი და არ არის შენი ძალისხმევისგან. მაშინ გარეგნული ნიშანი კი ესაა წარმატება. მაშინ ფულის დაგროვება ხდება არა საშუალება, რომ შენ ამითი სიავნებები იყიდო და რაღაც უფრო გაერთავ რაღაცა. ფულის დაგროვება ხდება თვითმიზანი. იმიტომ რომ ფულის დაგროვება ხდება მადლის ნიშანი, რომ შენ ღმერთის მოწყალების ქვეშახარ. და შეგვიძლია განვტკიცოთ ეს ფેલીშენი ცხოვებით რომ შეიძლება მოწყალების ქვეშ აღარ და ერთი წამითაც არ დუნდები ვაი თუ დაკარგო ეს შენი დაგროვებული ფული ანუ სულ ხარ დაძებულობაში მთელი ცხოვრება სანამ არ მოკვდები მანამდე იყო წარმატებული და ისიც ლუზერია ისიც ასე ვფიქრობ მე არავის არ ვარ ლუზერი მე ყოველთვის უნდა მზად ვიყო აუდგე წამოვდგე ხელახლა რაც არ უნდა ბედის დარტყმა მივიღო უნდა ისევ აუდგე რომ დავამტკიცო რომ ერთ ჩეული ვარ ანუ აქ უკვე ფულის დაგროვება ფულის შოვნა სეივინგ ასე ვთქვათ იღებს თავისთავად ნიშნულებას რასაც მარქსი რაშიズ მარქსი ხედავს განადამიანებას აი ეს პროტესტანტული ეთიკაში არის შენი სიმხნევის შენი რწმენის ნიშანი